რამდენად გაამართლა ახალმა ხელისუფლებამ თქვენი იმედი? აღარავის იმედი აღარ მაქვს. რა მოლოდინი, აბა როგორი მდგომარეობა. ძალიან ცუდი. ხალხს კი ქონდა იმედი, რომ რაღაცა იქნებოდა და წინსვლა იქნებოდა. მთავრობა არ მოვიდა გაჭირებული ხალხისთვის და სამწუხარო ეს არის. რა გამიმართა, რა გამიმართა? თავის დანაპირებები არ შეასრულა და ხალხის სიცრუე შეიყვანა. იმას ახლა მე ხმას მისდევ. რაც პირობები ქონდა, იმას ველოდებოდი. რაც შეგპირდა, აგვისრულებდა, მაგრამ არაფერი, ყველაფერი სიცრუე შეიყვანა ივანიშვილმა რა. არა არის მოლოდინი, ბევრი რამე გვითხრა, მაგრამ არ შესრულდა ბევრი. მე თვითონ ოცნებისა ვარ. რო არ შესრულდა შულო, არც პენსია მოგემატა, არც ცხოვრება მოგემატა. მაგრამ მაინც ხარს უჭერ ოცნებას, იქნება რაღაც იკეთება შულო. იქნება რაღაცა გამოსწორდეს, ეს ნაციონალები არაცდიან. 220 ლარი პენსია შემიპირდენას, 50 როგორ ვარ კმაყოფილი. ჩემი მოლოდინი იყო უფრო მეტი სამუშაო ადგილები. აი ეს ვერ გამართა. ისე მეტნაკლებად არ ვემდური ამხარეს. რა გამართა თქვენი მოლოდინი? რა გამართა და სიტყვის თავისუფლება უფრო მეტი. აი მე მიასე ვთვლი რომ სასამართლო და ის უფრო მეტნაკლებად ობიექტური. არ ვარ კმაყოფილი რა თქმა უნდა. უკეთესი უნდა ყოფილიყო. უფრო მეტი უნდა იფიქრონ ხალხზე. რა თქმა უნდა, რაღაცები გაკეთდა, მაგრამ უფრო მეტ სპირდებოდნენ და სანახევროდ დასასრულებული. უკმაყოფილო ვარ ემიტაშვილი, რომ უნდა დავივიწყოთ ყველაფერი და უნდა მოუვარონ საქართველოს. ერთმანეთს არ უნდა ეჭყობონ შვილო.